არასამთავრობო ორგანიზაცია ერთულონება გავაკეთე განცხადება ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას მიმართავ თავი შეიკავონ მაგ მინარეთის დადგმაზე ყველამ გადაწყვეტილება მიიღო ნორმალურად სწორად რაც ქართულ მართლმადიდებლობას შეესაბამება და შეეხება მოიხსნენ ისე და ყველას თხოვ აბსოლუტურად ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას შეიკავონ თავი მინარეთის დადგმაზე და ნორმალურად მოიხსნენ ეს არის გადაწყვეტილება ძალიან ისეთი ეს არის საშვილიშვილო საქმე რაც არ შეიძლება გაკეთდეს საქართველოსა და მართლმადიდებლობაში ის მინარეთი საიდანაც გამოაგზავნეს ის გადააბრძანეს თუნდაც კასპიის ზღვაში ჩასვან და თავის ადგილზე მიბრძანდნენ